მოგესალმებით მეგობრებო, ვიწყებთ უშუალოდ უკვე პროექტზე მუშაობას. როგორც ვიწყებთ 4 კარდის სექციით, ჩვენ ხსას ისე ვთქვათ. Da, am produs tot ce șovat am frontend mentor site-ze, da cuteba eseti ragatsa startes gadmozera da figimas link. Nu am șut cuaș tot ce ni gamoiqenot autsrebelia iqot verifitsirebuli momkhvarebeli da tan paketi kondichet zeni, magra visat tvkat chemtanetat kindia tan proyektsi mushoba paralelurat Redmi Pie-shi ak chaomadeb figmas. Modi, cauza tot zoom-i, carlata ina hot termin, dar este dacă căuti shot. Figma, romeliț, făcuseți proiect sau tu tau GitHub ze. GitHub este repozitorul sync. Video s-a făcut și tau amatepta. Și aici dacă dacă vede, tacolo not, anca de moțelot. Da, nu Redmi Pie și n-a hot Figma, da, tu sul e chemat cu internet sau tot, da, e gari chema problem. Twiton, starteri, da, sunt 4 stack și debat, polderi, ucue, nu repozitor și vei chema, surati, fava iconi da SVG-bi, iconebi, fava iconi aris este treagața mințarițit, HDMS-i, head tag-și, quack este treagața link-i, romelițo, und am șut hoa și CSS da să coșurat chiar lui rent, fava iconi scam o să cinat. Fava iconi ceas, rog ca o să nu ceni proiecti, und ca ușurat pare, go live-ul două cert, aic semod marțchniv chans ceni fava iconi rasat romes rat stak minutit gamochteba am adgilas garki ekhal o davizot proyektze mushava pevshi autsibria kondes stilebis fayls site css aratkomonda ipdavi html shar gamoviqenit ar davizot tseras da shekhnit tsalke fayls davarkvat style etili css chveni style css u davogavshot html-s იყენებთ link text. Და ნუ აქ დიფოლტად style css-ს ეს ყოველთვის, მაგრამ თუ თქვა სხვა სახეს დავარბენთ, ფაილს აქაც უნდა შევცვალოთ. Და რომ დავწუნთ ჩვენ css-ს უკვე დაკავშირებულია. მოდი რაღაც რულები ჩამოწეროთ, მაგრამ body-ს მივცეთ სიგანე CVW და ჰეით იცეთ ასევე ხაში რას ნიშნავს ასევე დაბლუ და ასევე ხაში ვი ზოგადად ნიშნავს ვიუპორტს ვიუ შესაბამისად ნიშნავს სიგანეს ანუ ხედვა რაც აქვს ეკრანს ანუ ეკრანის ზომა რაც არის იმ ხელას მიიღებს ბადი ამ შემთხვევაში თუ თქვათ მობილური თვა შემოცული მობილურის ეკრანის ზომებს მიიღებს ჩვენი ბადი ელემენტი თუ თქვათ პლანშეტი თუ შემოცული პლანშეტისას თუ დესკტოპის თუ შემოცული რაღაცა მონიტორის ზომას მიიღებს და ასე შემდეგ იგივეა ჰეიტი რა თქმა უნდა ვიუპორტ ვიდი და ვიუპორტ ჰეიტია რომ წარმოვიდგინოთ ეს შესაძლოა ეს და მოდი მიცეთ ბექგრაუნდით რაღაცა იყოს რედი და როდესაც ჩვენ თქვა დაბრუნდებით და კიდევ ერთი საკითხები პარენ გამოვაკლებთ ყურადღებას როგორც ხედავთ მარჯვნივ და ქვემოთ სკროლი გაუჩნდა საიტს და ეს ხდება იმიტომ დიფოლტად ბადის აქ მარჯინი 8 პიქსელი მგონი და როდესაც ჩვენ სიგანე მივიცით ამის ზემოდან კიდე ის რაღაცა მარჯინი დაემატა მარჯინი ნიშნავს ელემენტის გარშემო სივრცეს პადიგი ნიშნავს ელემენტის შიგნის სივრცეს ეს რა ვიდითო თავიდან თავიდან ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. აქ ვწერთ px და margin 0 padding 0 და box sizing border box. ეს გვჭირდება იმისთვის, რომ px-ში ასაც ჩავწერთ ზოგადად ყველა ელემენტზე მოქმედებს აბსოლუტურად და არ არის საერთოდ რაცა ბადი იქნება ეს თუ კლასი თახწერი ელემენტი იქნება თუ რა იქნება არ აქვს მნიშვნელობა ფიქსში დაწერის წლები თელ დოკუმენტზე ვრცელდება ამიტომ ჩვენ ამ მარჯინული პადიგნით გავანულებთ ამ რულებს ამ პროპერტებს ამ თვისებებს და არც ერთ ელემენტს მარჯინი და პადინგი აღარ ექნება box sizing-ი რასაკეთებს box sizing-ი რასაკეთებს რომ გავიგოთ მოდი ჯობია დავსერჩოთ ეხლა როგორც ხედავთ სკროლები გაუკრა
მეტრო ის ზედმეტი მარჯინე და პადგები მოვაშვით. Box sizing რო დავსერჩავთ. ჩემი ჩევა იქ მას search-ისთვის და ნუ ესეთი რაღაცების განხილვისთვის MDN-ი გამოიყენოთ მაქსიმალურად, ყველაზე კარგი პლატფორმაა ჩემი აზრით. Როგორც ხედავთ, აქ box sizing-ი სხვადასხვა ტიპის არსებობს რა და ანუ შვილ ელემენტი child ელემენტი ნიშნავს რაღაც ერთ ტეგის შიგნით რო სხვა ტექსტს გამოვიყენებთ რა. შვილ კონტეინერიდან რო არ გავრცელდეს სტილები ცუდად მშობელზე, მაგალითად აი ამ შემთხვევაში, როდესაც ვიდი 100% მივეცით შვილს და ბორდერი მივეცით და რაღაცა გაცდა მშობელს, იმიტომ რომ ეს ბორდერი ლურჯიაც არის. არ გაითვალისწინა სიგანეში, ასე ამ ვიჩი არ შევიდა და 100% ზემოდან კიდე ბორდერი დაემატა და საბოლოოდ ისე გამოვიდა რომ ორივე მხრიდან რო ეს ლურჯი და ლურჯი სიგანეები დაემატა გაცდა მშობელს მაგნედით. Eta da tkomda da es ari zalyan tsudi. Amito viqinet border box, romelis kveda imashi ak da ro davajet mivdevit vizualat rato es kargi. Borders davamatvit tu ratsa unda ruli gamoviqinot tu kve tu special trainer white zulit. Arafridevit shvili konteiner shobels ar gatsdeba. Da es ari zalyan kargi. Imito ro ar sheleba ro tkvat badis garet ragatsa kontekti ragatsa kontenti ragatsa boxi elementi igos. დავბრუნდეთ, ეს ჩვენი ready რა თქმა უნდა არ გვჭირდება, იმიტომ რომ background-ი ready არ აქვს აშკარად. ეს გავთიშოთ. დავბრუნდეთ ჩვენ Figma-ში, იმიტომ რომ დავაჭეთ background desktop-ზე და mobile-ის ერთ და იგივე, ამიტომ არ გვჭირს mobile-ის მაგისტრის ნახვა. და ეს ფერი წამოიღოთ, მაგრამ აქ არის კიდევ ერთი რაღაცა feature-ი, ესე ვთქვა, ასახსნელი. ჩვენ რო ეს ფერი ვთქვა, გამოვიყენოთ აქ background color-ში, მე კიდე სხვა გამჭირდება. იქაც ეგ ფერი მივცეთ, მე კიდე მივცეთ და მე ვუწევ დიზაინში ერთ რაღაცა მოხდა, ვიცევს ბევრ ადგილას ამ სწორედ გადაკეთება. და ესეთ რაღაცა რო ავიდოთ თავიდან არსებობს, ესეთი რაღაც root ანუ variables global variables-ები, ანუ ისეთი variables-ები, რომელსაც ბევრ ადგილას გამოიყენოთ იმას ავწეთ. ისეთ ცვლადებს. აქ დავარქვათ ჯერჯერობით იყოს background-ი, თუ თქვათ სხვა ადგილასაც შეგხვდა შეიძლება არსად არ შეგხვდეს და მარტო აქ იყოს და მაგ შემთხვევაში დიდი დადე თუ ამას არ ექნება, მაგრამ ზოგადად პრინციპი რაც შეიძლება ეს უნდა გაიაზროთ, რომ ყველაფერი ხახადოთ მოქნილი, რომ ბევრ ადგილას ბევრჯერ შეგეძლოთ გამოყენება და აქ ready-ს მაგრივად უკვე ready კი აღარ იქნება, დავწერთ ესე რაღაცას var და var ფუნქციაში ჩავწერთ ჩვენ ცვლადს ავტომატურად შემოგვთავაზეთ ვარიანტები უკვე რაც გქონდა. Да, რა თქმა უნდა, ჩვენი ბექგრაუნდი შეიძლება ფერი სხვა ხდება. ეხლა ვიზუალურად რო დააკვირდეთ თეთრი კარდების, ანუ ამ კარდს 4 კარდი რაც აქვს. ბექგრაუნდი აუცილებლად იქნება თეთრი წესით. კი, თეთრი აქვს. ხოლო თვითონ თლიანი გვერდის, ვებგვერდის ბექგრაუნდი არის ძალიან ოდნავ უფრო მუქი, ვიდრე ეს, ანუ არ არის უფთა თეთრი. და შესაბამისად თვალით ამის გარჩევა აქ ვიზუალურად ფიგმაში კი ვარჩევთ. წესით ახლაც თეთრსა და უკან ბექგრაუნდს გავარჩით, მაგრამ როდესაც ვებში მუშაობთ, თქვენი მონიტორის ფერების აღქმა თუ არ არის მაქსიმალურად კარგი, შეიძლება ვიზუალურად თქვენ ეფექტი ვერ დაინახოთ და გეგონოთ, რომ ან ფერი არ მიცა, ან რაღაცა პრობლემაა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ზოგადად ძალიან კარგია თუ რაც შეიძლება მაღალი გარჩევადობის ფერების გარჩევადობის გული სხვა შემთხვევაში და რა პიქსელებს, ანუ რეზოლუციას არ გულისხმობ, ფერების გარჩევადობას ვამბობ რა, ფერების ხარისხს, რაც შეიძლება კარგად რა აღიქვამდეს ფერების პალიტრას. კი ბატონო, ესეც მივეცით. მოდი დავაკავშოთ ფონტიც და დღეისათვის სულ ეს იქნება, სავარაუდოდ, იმიტომ რომ არ მინდა რომ რაღაცა დიდი და ძველი ვიდეოები გამოვიდეს, მინდა რომ ყოველდღურად რაღაც ეტაპები დავდო, რამდენიხანს დაჭირდება. არ მინდა რომ წაბწავათ მოხდეს ეს პროცესი, იმიტომ რომ ეს ხუთი პროექტი რაც ავიჩეთ დამწყებიდან გურუ დონემდე არის უზარმაზარი განსხვავება და თქვენს ძალისხმევა დაჭირდებათ რაღაც მასალების ასწავლისებლად და ზოგადად არ მინდა რომ ეს პროცესი ძალიან სწრაფად განვითარდეს. ყოველთვის შევძლებ რაღაცა ტიპის ვიდეოების დადებას, რომ პროექტი როგორ აიწყო, რეალურად როგორ ჯობიარო პროექტზე მუშაობა დაიწყო, თქვენ თვითონვე რაღაცები გაგიწოთ და საბოლოო ჯამში მიხვალთ იმ დონეზე, თუ თქვა კიდე უფრო მეტი მოგინდებათ და გჭირდებათ, შეგიძლიათ ფიდკამში შეიძინოთ კურსები, შეიძლება შეიძინოთ და უფრო მაღალ დონეზე აიყვანოთ თქვენი
ცოდნა და აუცილებლად შეძლებთ ამის შემდეგ ამ რაღაც, ანუ ჩემი მიზანი ამ ვიდეობით ის არის რომ თქვენი ძალით რასაც შეძლებთ სახლში რაღაცები მისცადნოთ რაღაცები და შეგიწყოთ ხელი უბრალოდ რომ მომოა შეძლოთ რაღაცა ვაკანსიის დავალებების და ჩელენჯების შესრულება. გავაგრძელოთ ფონდზე, როგორც ხედავთ მოიცა არა გვაქვს აქ რაღაცა მონაცემები, მაგრამ ეგ არაფერი დიდი გვერდი არ არის და უცებ თაული თამათ. ამ ფონდს ქვია პოპინსი, ამასაც ეს პოპინსია მე მგონი. კი 400, ანუ ყურადღება მიაქციეთ წონას ხოლმე ვეიც. 400-ია ეს, ეს არის 600. 400, 600 და 275. ოკეი. ეს მე მგონი მონიშნული მაქვს უკვე. მაგრამ მაინც კიდევ ამოწყოთ. ფონდს ვეძებთ, ეს სერჩი ჩაძებთ ფონდის სახელი და Google ფონდს. Google ფონდის საიტი არის ყველაზე უზარმაზარი ბაზა ფონდების. კი, მომინიშნე უკვე. და პირველ რიგში აქ მოძებნეთ ხოლმე თქვენი ფონდი თუ იქნება ძალიან კარგი. თუმცა სხვა საშუალებების გამოყენება მოიწევთ. აქ მიავიჩიე 300-იანი, 400-იანი და 600-იანი, იმიტომ რომ 275-იანი ფიზიკურად არ არის, თებერ წამოვიღეთ. ამიტომ 300-იანი, 400-იანი და 600-იანი მოგვაქვს და 275-ზე გავრცელდება დიდი ალბათობით 300-იანი. აქ ქვემოთ ლიკინდა და იმპორტ და მიჩეთ იმპორტს. დავაკვირდეთ სტაილის შინითაც, აი თვითონ ეს სტაილიაც აი ზემოდან ქვემოდან მაგას არ ვიხებით და ჩავსვათ ჩვენი CSS-ის დასაწყისში. ზოგადად იცოდეთ რომ ნებისმიერ ფაილში არა მარტო CSS-ში მოვაშო ფრეიმვორკებს ისწავლეთ რაღაც იმპორტები წება რა შეიძლება ზემოთ, იმიტომ რომ ეს იმპორტი არ უნდა ჩაიკარგოს და არ უნდა დაიმალოს რა ესე ვთქვათ. შეიძლება CSS-ის ფაილის საბოლოო ჯამში ახლა როგორც ხედავთ, ცოტა კიდე ხوار გავაკეთოთ. აქ როგორც ხედავთ რაღაც 18 ხაზია. შეიძლება 500, 600 ხაზი ავიდეს კიდე მეწეც. თავისუფლად შეუძლია თქვათ CSS ფაილს დიდრაოდენ ხაზების ატანა. და იმპორტი უნდა იყოს დასაწყისში, ანუ ეს არის მნიშვნელოვანი რაღაცა რა. იმპორტი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები. ახლა სიტყვაზე აქ ჩვენ ბადის დაბლარული ელემენტებს დავწერთ, რომელიც რა თამიდორობით დავწერთ და გავცილოთ. იმდენად დიდი მნიშვნელობა არ ქონდეს, როგორც იმპორტი რა გვაქვს შემოტანილი ვიცოდით. ამიტომ ყოველთვის ჯობია რომ იმპორტები გააკეთოთ დასაწყისში. ახლა დავწმუნდეთ რომ ჩვენ ეს ესე თქვა, აქ რო ჩავხედავთ, ქვემოთ წერია გამოყენების საშუალება და ეს რული დავაკოპიროთ და მივცეთ ბადის ჯობია, რადგან ყველა ელემენტს ეს font family არ დაცათოთმიცო აღარ დაგვჭირდება. ახლა რო დავწმუნდეთ რომ ეს გვაქვს ჩვენ, მოდი შევქნათ ხაშორი ტეგი. ხაში ნიშნავს headings, თუ მეvarcharით, ანუ ეს ტეგი არის სათაურების ტეგები, სათაურის დონეები. ეხლა ჩვენ მივუთით რომ ეს არის მეორე დონის სათაური. რეალურად ხაშორი იმიტომ გავაკეთოთ თვალზომით თითქოს უფრო დიდი ზომის ტექსტების ტექსტი ჩანს აი სათაური სხვებთან შედარებით. მივცეთ კლასი description-ი იყოს. და ტექსტი წამოვიღოთ, რომ დააწვევით ფიგმაში text mouse. მარჯვნივ კონტენტში გამოჩნდება ჩვენი ტექსტი და უბრალოდ აქ mouse-ი მიიტანეთ, ასე თუ კუთხეები გამოჩნდება ფერტი და ეს ნიშნავს კოპირებას. რომ დააწვევით თქვენი ტექსტი დაკოპირდება და ჩავსვათ ტექსტში. ეხლა წავიდეთ და ეს კლასი გავცდილოთ CSS-ში. მაქსიმალურად შეეცადეთ ხოლმე ასე დაკოპირებისგან რაღაცისგან თავი შეიკავოთ და თქვენ თუ წერეთ ხოლმე კოდი, მაგრამ როდესაც საქმე ეხება თქვა ცვლადებს, რაღაცის კლასებს და ასე შემდეგ, ჯობია რომ რაღაც 100-ს შეგეშალოთ კლასები არ იმოქმედის და ჯობია რომ კარგად დაწმინდეთ ხოლმე მაშინ სწორად წერთ კლასს. კაი, აქ ფონტ საიზი იყო როგორც მახსოვს 24. რა მოდი შევხედოთ თქვენთან ერთად. ვეითი გვაქვს 275, საიზი 36. ეს დესკტოპია. გათავიდეთ მობაილით, ხო, ჯერ ვიწყებთ მობაილით დაწყობას და რატო. ყველა ფრეიმვორკი CSS ზოგადად ყველა რა უმეტესობა დიფოლტად გაწერილი აქვს რომ დაიწყოს მობილური ზომიდან რესპონსიულობა რა და ჩვენ ზოგადად პრაქტიკული მიღება რომ მუშაობას ვიწყებთ დაბალი რეზოლუციის ზომებიდან და შემდეგ ნენელა შესაბამის ზომებს მიყვებით. აქ როგორც მახსოვს 24 იყო.
ხო, 275, 24, 36. Კაი, font size 24 pixeli. Font weight 275 ქონდა, line height გვაქვს 26 pixeli და letter spacing იყო 0.17 pixeli. Font weight ერთეული არ აქვს და უბრალოდ 275 იწერება. Font size არის შრიფტის ზომა, line height არის სტრიქონის სიმაღლე და border spacing არის ასოებს შორის დაშორება. Ეხლა ის რომ ვიზუალურად თავწუნდეთ რომ მართლა მიცა. ეს მოდი ესეც ფარემ გავაკეთოთ რომ ვნახოთ რამდენი აქვს პადინგი. 32 აქვს მარცხნიდან მარჯვნიდან და 85 აქვს ზემოთან. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ პადინგს ვწერთ, ანუ ამ მობაილზე რა. მთლიან კონტეინერს რო ელემენტის ამ კონტეინერში შეგვნათ სივრცე და ელემენტის შიგნით სივრცეს ვქნა პადინგი, ხოლო ელემენტის გარეთა სივრცეს ვქნა მარჯნი. 85 აქვს ზემოდან, მარცხნიდან მარჯვნიდან 32 და ქვემოთ აქვს 78. ოკეი, დავწეროთ. Რა თქმა უნდა, დესკრიფშენში არ უნდა დავწეროთ, უნდა დავწეროთ ბადის თავარი ელემენტზე, რომ თავარი ელემენტის შიგნით იქნება ეს სივრცეები. Padding-ი 85 pixeli, 32 pixeli, 78 pixeli და 32 pixeli. Და ეს უკვე ჩვენ ტექსტს ცოტა შემოწევდა და ვიზუალურად შედეგს უკვე დავინახოთ, კი ბატონო. Მაგრამ აქ არის კიდევ ერთი საკითხი. Ну, ეხლა იდეაში ჩვენ დესკტოპის ვერსიას უყურეთ, მაგრამ სწორად მაგასაც განახლებთ. აქ გვაქვს ესეთი რაღაც. მოკლედ, ყველა ტექსტი არის ეკრანის ცენტრში და ამიტომ ამის გასაკეთებლად ბადიში ვწერთ. Text align rules. რომელიც არის center. Და ამ შემთხვევაში ყველა ტექსტი მოექცევა ცენტრში. Ხო, ეს აღარ გვინდა, კი ბატონო. ხოლო რო ვნახოთ ხოლმე ჩვენი რეზოლუცია როგორ მუშაობს სხვადასხვა იმაზე. აი, მარჯვენა კონკურს და ინსპექტორ დავაწვევით. Site-ზე მარჯვენა კონკურს და ინსპექტს შეგვიძლია შევიდეთ developer-ის ხელსაწყოებში. Ну, ამას ქვია developer tools. Ну, აქ რა სიმაქ მე ზომა დაგენები რო კარგად გამოჩნდეს ვიდეოში როგორ ვიმუშავებ. Ну, თქვენ 100-ზე უნდა დააგროთ და შედეგი ნორმალური იქნება. ხედულობის არეალისთვის მე 200 და გალ დავაგენებ და ვიდეო 375 რაც ჩვენ აქ შეგვიძლია ვნახოთ ეკრანის ზომები ხოლმე როცა დავაწვევთ თქვა თავზე აი მობაილო წარწერას დავაწვევთ და გვიჩვენებს ვიდეო რამდენია ამ მოწყობილობას და 375 მოწყობილობაზე უნდა დავაგროთ მაგრამ ჩვენ ამას ბადიში სიგანეთ არ უწევთ და იმას უწევთ ბადიში უწევთ 100 VW-ს ეკრანსა ზომაც აქ მიიღებს იმ 375 იქნება 375-ს მიიღებს 9000 პიქსელი იქნება 9000 პიქსელს მიიღებს. ეხლა დავწერთ ჩვენ წარწერას რეალურად აქ მართლა. და თვალზომითაც რო შევხედოთ, გავს მოყვანილობა ასოების და ფონტი აშკარად მიცემული აქვს. სისქე თითქოს სხვა აქვს, მაგრამ ფერიც მე მგონი არ მიგვიცია. კი ბატონო, მოდი ფერიც ბარე გამოვიყენოთ. თუ მივიცი, არ ამიცი. ეს არის აშკარად ტექსტების ფერი და დავაკოპიროთ. წავიღოთ და ჩავსვათ ვარიაბლებში ესეც სულათის სახით. დავარქვა ტექსტს. ეს შევინახოთ და უკვე აქ ფერი რომ ვიცეთ ტექსტ დესკრიფშენს ვიღებთ rules colors. და ეს კოლორი იგივე არის როგორც ამოთქენით, მოიღეთ ტექსტს. და ფენი ფერიც მიიღო. Done. Aici batonul. Da, acum e imocmedevs, este rușeva moțmot. Acze mod, ai cravat mobilul de sucau, si mi-i smart schimbat sa icon de rața, mouse ia hatia. Da, am ce vizionă, am hot elemente, țoane de stat schedat, trebuie să ai padni ghebi la 5000, se mod am cu emod de rața, otmul za hot, te-a samuz otrom, da, mars când am ajuns la uzatorul de pixel. Twitter textul tău, acum e ceas, ucue, ჩვენ დაწერულები რაც აქვს. Size, font weight, line height, spacing-ი და ასე შემდეგ ტექსტის ფერიც. Რო დავწუნდეთ, რომ ეს ის ნამდვილად აქვს. ჩვენ ვნახოთ body style-ები და font family-ი გავთიშოთ და რო თვალზომით თვალითაც შენიშნავთ, რომ
Hunter is mocan loba. Și aici vala imitorul na realuat este spunti că are sucre da. Toalta sunt dau câte asupra este mocan loba. Răgat se bizan scausia ar se ultan da. Și să amintesc tu că este periac. Nu este atât problema este coro. Ora să amuzat cu tmeti arac. Fondul ei este zustă. Trai este că cu un import este cu tăi lugac samas. Pagra mara ușos. Tu am azi problema și când agațaze, am zis că am o să iubă subiect stebi, da? Și am decadat, și am uitat la tida nu știu anii, salam conia. Ucnaul.ed, ai gătirea guțe, iar ce cuvăt. Trebuie să tu sule zero, și am dec video și ca o axelept, am să am vitex. Și am uitat, da, agați pata pata de detalii, ca o axelept, am agat, sa gara, sa gara, video și mi-o rog, cu atac, cu tibe pe ce mă uitam, sula de bisahita, drurul al cagotei, pata pata de detalii, sa gara, sa gara, sa gara, video gara, sa gara, sa gara, sa gara, sa gara, sa gara, sa Maximat, mi-a luat realul, dar practic, cum se zice, mogri că guliu, că n-am zis, ureba, dacă e hmarot, proiectul stați oba și șemdec. Ca o acție lept, este tocmai textul să am eu și am uitat asta, șemdec video și că cartea s-a avut scut, Twitter nu șuolat. Mă adălă, ureba,